გამარჯობა. მე ვარ გიორგი ალავიძე. 2000 წელს მივიღე ფინალური დაზიანება 11-12 მალის კომპრესიული მოტეხილობით. მქონდა ნაწილობრივი პარეზი ქვედა კიდურების. დავიწყე ვარჯიში, დავიარე რეაბილიტაციის კურსი რამდენიმე ადგილზე უკრაინაში და გერმანიაში. მაგრამ ამ პერიოდში აღმოაჩინე ვარჯიშები, რომელიც ძალიან მომეხმარა. ეს არის იაპონური ვარჯიშების სისტემა, ნიში სისტემა ქვია. მე მინდა რამდენიმე ვარჯიში, უფრო სწორედ მიმართულება მთლიანი, თავიდან ბოლომდე, თარმიდებობა გაჩვენოთ და გამოგადგებათ ნამდვილად. ვარჯიში იწყება დაწოლილ მდგომარეობაში. ფეხები ერთად, რისაც შეუძლია ტერფების წამოწევა ზევით, მე ტერფები გათიშული მაქვს და ვერ მომძრავებ. ვისაც შეუძლია ტერფების წამოწევა ზევით, გთხოვთ წამოწიოთ ტერფები. ფეხები ერთად, პირველი ვარჯიში კეთდება დაწოლილი, გასწორებული და ხდება მარჯვენა და მარცხენა მხარეების გაწევა. ერთი, ორი, სამი, ოთხი, ეს ვარჯიში კეთდება 10 გამეორებით. შემდეგი ვარჯიში არის ოქროს თევზი, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ როგორც თევზი მოძრაობს, ასე მოძრაობს მთელ ორგანიზმს. მარჯვნივ და მარცხნივ ვიბრაციულ მოძრაობებს ვაკეთებთ. შემდეგი ვარჯიში არის ფეხების და ხელების ვიბრაციული მოძრაობა, რომლის დროსაც ინტენსიურია სისხლის მიმოქცევა. ეს ვარჯიში კეთდება, იწყება 1 წუთით და მაქსიმუმი 3-4 წუთი. ეს ვარჯიში უდრის 20 წუთი კარგ სირბილს. წევთ ფეხებს, ვისაც არ შეუძლია ფეხებს შეუძლიათ მოეხმარონ და ისე გააკეთებინონ ეს ვარჯიში. და აკეთებთ ვიბრაციულ მოძრაობებს. ამ დროს ტერფები უნდა იყოს დაჭიმული, თუ ადამიანს შეუძლია ტერფების თავისკენ მოხრა. აზიში შემდეგ ისვენებთ 15-23. შემდეგი ვარჯიში არის მოსამზადებელი ვარჯიში, რომელიც აუცილებელია ხელების, კისრის და მხრებისთვის. ამ ვარჯიში ხდება ხელების შეერთება, მიწოლა ერთმანეთზე 10 ჯერ. ვისაც უფრო კარგად შეუძლია ხელების შეერთება, ალბათ უფრო კარგად გააკეთებს. 10 ჯერ ვიმეორებთ ამ ვარჯიშს. შემდეგი ვარჯიში არის ფეხების გასვლა და მოხრა. ამ ვარჯიში შესაძლებელია თავიდან დახმარება, იმენ დაგეხმაროთ და შემდეგ უკვე თავისით გააკეთებთ. ეს ვარჯიში წკესდება 10 ჯერ. შემდეგი ვარჯიში არის ამ ორი ვარჯიშის გაერთიანება, რომელიც ძალიან კარგად მოქმედებს ენდოკრინული ჯირკვლების სტიმულაციას იწვევს. შევაერთოთ ხელები. 10 ჯერ 10 გამეორება ვაკეთებთ. შემდეგი ვარჯიში არის მედიტაცია. ამ დროს ხელები და ფეხები აი ამ მდგომარეობაში უნდა მოიყვანოთ და გავჩერდეთ მინიმუმ 2 და მაქსიმუმ 10 წუთი. სპინალური დაზიანების ადამიანებისთვის ცოტა უფრო ძნელია ამ ვარჯიშის გაკეთება, მაგრამ ძალიან დიდი შედეგი აქვს. ორნაირად შეიძლება გავაკეთოთ. ერთი ნახევარ ლოტოსის პოზაში და მეორე პოზას გაჩვენებთ მერე შემდგომ. ნახევარ ლოტოსის პოზაში უფრო თავიდან დამწყებებისთვის აუცილებელია ამ პოზაში გაკეთება. პირველი არის მხრების მოძრაობა. ამ ვარჯიშს ვაკეთებთ 10 ჯერ. შემდეგი ვარჯიში, რომელსაც ჰქვია ვარჯიშ შორის ვარჯიში,
ეს არის ვარჯიში, რომელიც აკეთებს კონცენტრაციას ხერხემალს. ხელები წინ და ვიყურებით მარჯვენა. ვთქვით, დავინახოთ ჩვენი კუდუსუნის რაღაც ნაწილი. 1 2 3 4 ავარჯიში აკეთებთ 10 ჯერ. შემდეგი ვარჯიში კიდე კეთდება 10 ჯერ. იგივენაირად ვთქვით, დავინახოთ კუდუსუნი თავიდან ეს წარმოუდგენელია, მაგრამ შემდეგ ადამიანებმა შეიძლება მიაღწიონ უშუალო ელასტიურ მოძრაობას, რომ შემდეგი ვარჯიში არის კისრის მოძრაობა. მარცხნივ, მარჯვნივ. ეს ვარჯიშიც კეთდება 10 ჯერ. ვარჯიშორისი ვარჯიში. შეიძლება ვიფიქროთ, რომ ვარჯიშორის ვარჯიშს არ აქვს დიდი მნიშვნელობა. ამ დროს ეს ვარჯიში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ვარჯიშებისთვის, რომელიც იაპონური სისტემით მიმდინარეობს. შემდეგი ვარჯიში არის ძალიან მნიშვნელოვანი ვარჯიში. ამ ვარჯიშმა ხერხემლის გამრუდება გაცილებით უფრო კარგ მდგომარეობაში მომავალი. ხელებს აკეთებთ ამ მდგომარეობაში, გადაწევთ თავს ბოლომდე და ვითვლით 7-მდე. 1 2 3 4 5 6 7 7 წლის დროს წევთ ხელებს უკან. თავი ამ დროს აწეულია მალა. სუნთქვა იწყება და ამ დროს მოძრაობთ ხერხემალს, ამოძრაობთ მარჯვნივ და მარცხნივ. ქანაობა ხდება. ესე იგი, ამოსუნთქვის დროს ამოსუნთქავთ მუცელი, უნდა შევწიოთ შიგნით, შესუნთქვის დროს ამოწიოთ მუცელი გარეთ. ესე იგი, დავით. ინა რამდენიმე ვარჯიში, რომელიც მე ნახევარ ფოტოსის პოზაში გიჩვენეთ, შეგიძლიათ გააკეთოთ, ვისაც შესაძლებლობა აქვს ამ პოზაში. და ყველა ეს მოძრაობა ტკისის მოძრაობაა. აი ეს ვარჯიშები. სულ ყველა შეგიძლიათ გააკეთოთ ამ პოზაში. არ გაგზავნებოდეთ, მე ვიყავ გიორგი ალავიძე. და გაჩვენეთ იაპონური ნიშის ვარჯიშები.